Շինյակն საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიულ სამძევრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად წარსულში მრავალჯერ ნასამართლები პირი დააკავეს, რომელიც აღიარებს ეგრეთ წოდებულ ქურდულ სამყაროს და მისი აქტიური წევრია. ასევე მას ურთიერთობა ჰქონდა პატიმრობაში და საზღვარგარეთ მყოფ ეგრეთ წოდებულ ქურდული სამყაროს წევრებთან. გამოძიება ქურდული სამყაროს წევრობის ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 223 პრიმა მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს.